ნებისმიერი ადამიანი შეიძლება იყოს განსხვავებული საზოგადოებაში, არა მხოლოდ თავისი ეთნიკური, სექსუალური იდენტობის გამო, არამედ იმ შეხედულების გამო, რომელსაც გამოხატავს ან არ გამოხატავს. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში უნდა გავიაზროთ, თუ რა შეიძლება დაგვემართოს ჩვენ, თუ კი საზოგადოება ჩათვლის, რომ ჩვენი აზრები მარგინალურია, მიუღებელი არის, სიძულულს მოაქვს შეუწყნარებლობა, მოაქვს ძალადობა და აქედან გამომდინარე თანამშრომლობა არის ყველა პრობლემის დაძლევის ერთადერთი გზა. ეს არის ის ქრისტიანული ცხოვრების წესი, რომელსაც ჩვენ ფორმალურად ვაღიარებთ, მაგრამ ადამიანებს მოეკითხებათ არა იმისთვის, რას ამბობენ, არამედ იმისთვის, როგორ მოქმედებენ. აქ ალბათ უნდა ვისაუბროთ მედიის განსაკუთრებულ პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ მედიის ქმედებებს გაცილებით დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე, ვიდრე ჩვენ პირად ქმედებებს არასაჯაროდ თქმულს, მეზობელთან თქმულს, ახლობლობაში ჩვენ ვიწრო თემში, ვინაიდან მედიის ცნობა გაცილებით დიდია და აქედან გამომდინარე დისკრიმინაცია არის ის შხამი, რომელიც წამლავს საზოგადოებას და ყველამ უნდა გავიაზროთ ის, რომ გქონდეს უფლება არ ნიშნავს იმას, რომ ვიყოთ უპასუხისმგებლოები. უფლებები და პასუხისმგებლობა ურთიერთდამოკიდებული ცნებებია და ვეცადოთ, რომ ის, რის დეკლარირებასაც ვახდენთ, ვაქციოთ ჩვენი ცხოვრების წესად.